ვინ მონაწილეობდა ფესტივალ ჰიტ ბათუმში და რა თანხები დაიხარჯა პროექტზე. რატომ არ გაწერა მერიამ 2015 წლის ბიუჯეტის შესრულების ანგარიში დეტალურად? როგორც აღმოჩნდა, ამას საბიუჯეტო კოდექსი არ ითხოვს. მიუხედავად ამისა, მეტი გამჭვირვალობისთვის ამის აუცილებლობაზე საუბრობენ ოპოზიციასა და მესამე სექტორში. დეტალები დიანა თურმანიძის სიუჟეტში. Ბიუჯეტის შესრულების ნაწილში ბათუმის მერიასთან შენიშვნები აქვს პარტია თავისუფალ დემოკრატებს. პროექტ ჰიტ ბათუმის და საერთაშორისო სარეკლამო ფესტივალის ჩატარების დეტალური ანგარიში დოკუმენტში წარმოდგენილი არ არის, ამბობს ბათუმის საკრებულოს წევრი კობაჩხეიძე. ჰიტ ბათუმი, როგორც ასეთი, არ იკითხება ამ ანგარიში, რომელიც საკრებულომ უნდა მიიღოს და კენჭი უნდა უყაროს მის მოწონება არ მოწონებას. რაც შეეხება თვითონ ჩანაწერებს, რა კუთხით შეიძლება ვივარაუდოთ, რომ ეს ჰიტ ბათუმზე გვაქვს საუბარი, რა თქმა უნდა არაგამჭვირვალეა, იმიტომ რომ არ ჩანს ვინ ჩამოვიდა, რა დაგვიჯდა ბათუმელებს. ვინ მონაწილეობდა პროექტში და რა თანხები დაიხარჯა, ამის დეტალურად გაწერის აუცილებლობა არ არსებობს, თუმცა მეტი გამჭვირვალობისთვის სასურველია, ამბობს ეკონომისტი პაატა აროშიძე. Programi chashra da titoli ganxorchelebuli ghonizdiebebis chashra da amas arts moitkhos abiujeto kodeksi magram sasurveli ikneboda da upro uketesi aghsakmeli ikneboda ro finansuri machonebeli titoul kve programas da kerzot ibas razets sakmo di tanxebi daikharja khondes es machonebeli dagegmarebis da ganxorchelebis dros meti sizuste da shedegze orientireboloba soret amis deficits ganistis 2015 tslis biujetis angarishi miachnia samokhalakom rchevelta sabcho speaker ნათია აფხაზავას განცხადებით დოკუმენტში ღონისძიებების ზოგადი ჩამონათვალია, რაც ნაკლებად ეფექტურია. ისევ ჩვენ ადგებით იმ პრობლემას, რაც გამომდინარე არის იმ პროგრამების ზოგადი ხასიათიდან, რაც დღესდღეობით ბათუმის, ასე რომ ვთქვათ, ბიუჯეტში არის ერთ-ერთი სუსტი მხარე. ანუ ჩვენ არ გვეძლევა გავზომოთ კონკრეტული შედეგები, იგივე მაგათად 50-მდე მონაწილე, იგივე რა შედეგი გამოიღო მაგალითისთვის სარეკლამო ფესტივალმა, ეს მონაწილეობით და ასე რომ ვთქვათ, ფინანსური შესრულებით არ შეიფასდება. აუცილებელია მისი ეფექტურობის შეფასება, ანუ რა გავლენები მოახდინა. მერიის საფინანსო ეკონომიკურ სამსახურში კი განმარტავენ, რომ კონკრეტულ ღონისძიებაზე დახარჯული თანხების დეტალური ასახვა ანგარიში თავისი ფორმატის გამო არ მოხდა. არჩილ ვანაძის განცხადებით, ნებისმიერი ინფორმაცია, რომელიც კონკრეტულ ღონისძიებებს ეხება და მოსახლეობის ინტერესს იწვევს, საჯარო და ყველასთვის ხელმისაწვდომია. საკრებულოზე წარდგენილ ანგარიში მოცემული მონაცემები წარდგენილი იქნა დამტკიცებული ფორმატის მიხედვით, რასაც ითვალისწინებდა ანგარიშკება. თუ კი საკრებულოს ნებისმიერ წევრს, ან საზოგადოების ნებისმიერ რაღაც დაინტერესებულ წევრს აქვს სურვილი კიდევ უფრო დამატებით და დაწვრილებით გაიცნოს ინფორმაცია, მას შეუძლია გამოითხოვოს ეს დოკუმენტაცია და უპრობლემოდ მიიღოს ეს ინფორმაცია და კიდევ უფრო დეტალური ინფორმაცია, თუ კი საუბარია შესყიდვებზე, ხელშეკრულებებზე, მიღება ჩავარების აქტებზე, ეს ინფორმაციაც ასევე არის საჯარო და სახელმწიფო შესყიდვების ვებგვერდზე ხელმისაწვდომი. 2015 წლის ბიუჯეტის შესრულების ანგარიში საკრებულოს პირველ მარტს წარედგინა. სამოქალაქო მრჩეველთა საბჭოს რეკომენდაციით აღნიშნული დოკუმენტის დამტკიცება პირველ მაისამდე გადაიდო. ნათია აფხაზავას ინიციატივით დოკუმენტს საჯაროდ განიხილავენ და მისი დამტკიცების საკითხიც სწორედ ამის შემდეგ დადგება.